ქრისტიანობა უყურებს არა იმას, როგორ დაეცი, არამედ იმას, როგორ წამოდეგი. ეს ქრისტიანობის ექსკლუზივი, ეს ქრისტიანობის საიდუმლოა. წამოდგომის, აღმართების, წამომართვის რელიგია ეს რელიგია და არა იმისა, როგორ იყო დაცემული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, მაგალითად, მათე მახარებელი რომ მეზვერე იყო, ამას არ მალავს ქრისტიანობა, ხო, რომ აი ესეთ რაღაცას, აი ეს რაღაცას აკეთებდა. მათე ამას ხაზს უსვამს თვითონ. ის რომ იერიქონელი მეძავი, რაქაბი მეძავი იყო, ამას არ მალავს ქრისტიანობა, ის მეძავი იყო. ის მეძაობდა, ის ქურდობდა, ის ავაზაკობდა. მაგრამ ყველაფერი ეს ქრისტეში არის ჯვარცმული, ყველაფერი ეს ქრისტეს აქვს თავისთან მიტანილი და ყველა ეს ადამიანი ღმერთთან ერთობაშია წარმოდგენილი არა იმიტომ, რომ ავაზაკი.